დაბრუნდით პირდაპირ ეთერში, ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემას, თუმცა ვერაფერს ვერ ვაგრძელებთ, მეგობრებო, იმიტომ რომ ჩვენთან სახლში შემოიჭრა თიკა წერეთელი და თიკა რა არის ეს? არია ყველაფერი ირგვლივ, რასაც ხედავთ. მოფინა სათამაშო. მაგრამ არეულია, მოგესალმეთ. მარიკა, ზემოდან ძალიან არეული ჩანს, ხო ასია? მოდი ცოტათი ჩამოიწია, ეხა ჩემ სიმაღლეზე, ბავშვების სიმაღლეზე. ბავშვების ხელა გახდი და მოდი შეხედე ეხლა აქ. ბევრად უფრო მეტი წესრიგი მოგეჩვენება ეხლა აი აქ რო შევხედა და ეს სპეციალურად გავკეთე იმისთვის რომ მშობლები როგორც წესი ზემოდან უყურებთ ბავშვებს მათ პრობლემებსაც მათ ქცევებსაც და ამიტომ არასწორად აღვიქვამთ და ხშირად გონია რომ არის ქაოსი და თავდაყირა ყველაფერი ამ დროს ნახე აი ყველაფერი დალაგებული მაქვს აგერგი შემიძლია ნამცხრითაც გაგიმასპინძლდე თამაში გინდა კუბიკებით ა ბატონო აქ ამაქვს მანქანები თავის წესრიგში მიდიან აგესტილოს რა თქმა უნდა შენი მხრიდან ჩემი მხრიდან და შეხედა მაგედანაც ხომ წესრიგია მოკლედ ეს იმ ყველაფერი ეს ქაოსი იმისთვის მოვაწყვეროთ თვალსაჩინოება ყოფილიყო და ბავშვებს ზედმეტად არ ვეჩხუბოთ და გავუგოთ თუმცა ბავშვებს რომ უნდა გავუგოთ ეს იმას არნიშნავს რომ სახლში წესრიგი და დისციპლინა არ უნდა გქონდეს ოღონდ ეს წესრიგი და დისციპლინა უნდა გქონდეს სიყვარულის და სიამტკბილობის ფარგლებში ერთი წუთიკა ეს წესრიგი შეიძლება ჩაეტიოს აი ამ საზღურებში სადაც თავდება ხალიჩის კუთხე საჭე შეიძლება გადა თუ მთელ სტუდიას ესე მოფენ როგორც სახლში ეკეთებენ ბავშვები ესეც წესრიგია მაგ ხო და აი იმისთვის რომ ზოგჯერ ყველაფერი შესაძლებელია მაგრამ იმისთვის რომ ზომიერების ფარგლებში იყოს და რაღაცა ჩარჩოში არსებობდეს ბავშვის ქცევა ამისთვის აუცილებელია იყოს წესრიგი და სწორედ იმას გასწავლით დღეს როგორ ვასწავლოთ ბავშვებს წესრიგი და როგორ ჩამოუყალიბოთ დისციპლინა ისე რომ ისინი არ დავაზიანოთ იმიტომ რომ ძალიან ბევრ მშობელს წესრიგი და დისციპლინა ესმის ესეთი სიმკაცრით ყვირილით ჩხუბით და რეალურად ყვირილს და ჩხუბს არ აქვს შედეგი ანუ თუ აქვს მხოლოდ ესეთი ამ წამიერი შედეგი აქვს და გრძელვადიან პერსპექტივაში ძალიან ცუდი შედეგი აქვს ფიზიკურ ტკივილებამდეც კი დადის გულის ხძარფთა დაავადებებსაც იწვევს თუ ხშირად ჩხუბსა და ყვირილში იზრდება ბავშვი და სტრესში და შიში ამიტომ მე ჩავწერე გადავიღე ტრადიციული რეკონსტრუქცია მარიკა შენი მედია მოგეწონება ამიტომ ახალი სახეობები ყავს ანონსი ახალი სახეობები მყავს ნამდვილად ჩვენი ლუცა მამულაშვილი დამეხმარდა კიდევ არაჩვეულებრივი ტყუპები შევიდინე როგორც მსახიობები და გავითამაშეთ ისეთი სცენები რეალობიდან ჩვენი რეალობიდან რომ ძალიან ხშირად გვესმის ხოლმე და მოკლედ მოდით მოусმინოთ მშობლის არასწორ ფრაზებს რომლებიც ხშირად გამეორების შემთხვევაში ძალიან აზიანებს ბავშვებს და მე დაგიბრუნდებით პატა ამონაშვილი შემოგვიერთდება ბავშვებო, მოდით ახლა დასხედით და წიგნი წაიკითხეთ. ძალიან ბევრი საქმე მაქვს და თქვენი ხმა არ გავიგო, იცოდეთ, ჩუმად იყავით. რა ხდება? ვაიმე, მანდარ მომიყვანოთ ახლა იცოდეთ, თორე გაგლიჯავთ ორივეს შუაზე. ნუ ხმაურობ, წესიერად მოიქეცით. რა გიქნიათ აქ რა ხდება? საძიზღარი ბავშვები ესენი. თქვენ გადაირიეთ გიტარას რა უნდა იატაკზე? შემომხედეთ. ეს ფანქრები მაგისთვის ვიყიდე რომ ფეხებით გელოთ ზეს? ერთი წუთი ვერ უნდა დაგწოვოთ ხო ადამიანმა მარტო? საძიზღრები ესენი. არ დამენახოთ მართლა არც ერთი საერთოდ. ვეღარ გავიგე უკვე რა გავაკეთო. სადილი ვამზადო, ჭურჭელი ვრეცხოთ და თქვენი არეული სახლი ვალაგო. თქვენი დანახვა არ მინდა საერთოდ. სადღაც უნდა წავიდე მართლა და გადავიხვეწო რა. ჩემ საწამებლად გაჩდნენ ეს ბავშვები რა. ვიფიქრე გაიზრდებიან მეშველება მეთქი, მაგრამ რა გინდა? იზრდებიან და ვირდებიან უარესად. ძალიან მაინტერესებს აი რა უნდა გამოვიდეს ამათგან რა. წესრიგი ამათ მარიციან და დისციპლინა. რა დავაშავე რა, როდის წაეთრევით ბახში, რომ ცოტა დავისვენო ეს შაბათი კვირაც ხო ჯოჯო ხეთად მიქციეთ. აი ეს ხა მაკავდა კიდე რა, ამის დალაგება. საქმე საქმეზე მიმატებენ ორივე. აჰა, ეს ყავაც გამიცივდა. ცხელი ყავა ვერ დამილევია ჩემ გემოზე. ჯოჯო ხეთად მიქციეს ცხოვრება. ბავშვებთან წესრიგის დასამყარებლად ყვირილი და ძალადობა არ ჭრის. მუდმივ სტრესში ყოფნა მოუშუშებელ ტრავმებად რჩება და ფიზიკურ ტკივილებსაც კი იწვევს. აი
აი მუდმივ სტრესში ყოფნა იწვევს ფიზიკურ ტკივილებს და განსაკუთრებით ბავშვებს არ უნდა მოვასმენიათ. ნუ საყოფილო მაგარი მსახიობი ჩვენ ამას განსაკუთრებით. იმედი ესკიზები იყო ისეთები დიდი მადლობა ჩვენს მსახიობს კიდევ ერთხელ შევახსენოთ მაყურებელს რომ ეს იყო დადგმული გათამაშებული სცენა ჩვენი რეალობიდან და ახლა ჩვენ პატა ამონაშვილი შემოგვიერთდა და წესრიგის ჰუმანურ მეთოდებზე მოგვიყვება. ასევე იმას მოგვიყვება რატომ არ ჭრის და რატომ არის ჩხუბი ცუტი. რატომ ჩაიცინა ბატონო? რაც წესრიგზე ლაპარაკი მიყვარს ხოლმე და მართლა მეცინება, იმიტომ რომ წესრიგი ძალიან ინდივიდუალური აღქმაა. ჩემი წესრიგი სულ სხვა წესრიგია, ჩემი მეუღლეთ ამრიკოს წესრიგი კიდე სხვა წესრიგია და გიორგის წესრიგი სხვა არის ზუსტად ესეა და ბავშვი რო შემოვა იმას თავისი წესრიგი აქვს და ეს წესრიგი შემთხვევით არ არის. ბავშვი წესრიგი ჩვენი გადასახედიდან ნუ წესრიგობა შეიძლება განვითარებაში ეხმარებოდეს. ჩვენ წესრიგი შეიძლება იმიტომ მოვითხოვოთ ბავშვებისგან რომ აგერ ყავაც ხელი გვინდა დავლიოთ და ახლა ზედმეტი დროის დახარჯვა არ გვინდა რომ ჩვენ ჭკუაზე მოვიყვანოთ წესრიგი. აი წესრიგში წესრიგის მოთხოვნაში მთავარი მოთხოვნა კი არ არის წესრიგის არამედ ურთიერთობის სისუფთავე სილამაზე სიხარული ურთიერთობის. ახლა ამ დადგმულ სცენაში დედას ბევრი რამე შეეძლო გაეკეთებინა რომ ხიარული ურთიერთობა ქონოდა თავის შვილებს. ესეც ხომ არის დედების უფლება, ჩვენი უფლება რომ გვინდოდეს დავლიოთ ცხელი ყავა. როგორც არ უნდა პატივს ვცემდეთ მის პირად სივრცეს, მის აურეულობას, რომელიც მისთვის საჭირო და აუცილებელია, ხომ გვაქვს უფლება რომ მოგვინდეს დღეში ერთხელ 10 წუთი 7 ცხელი ყავის მირთმევა. როგორ არა გაცო. 10 წუთი ცხელი ყავაც და დაქალებთან საუბარიც და ყველაფერი და მოგზაურობაც და კარიერულ წინსვლაც ცხადია, უფლება კი არა. კარგიც არის რომ დედას ეს კონდეს. ეს ეპიზოდი რომ ავიღოთ ახლა ამ დედას არავინ არ შეუშალა ყავის დაძევაში. ჩვენი გარდა საკუთარი თავისა, ხო? მერე დაელაგებინა რა მოხდება. ხო, ნუ 5 წუთის მერე შეიძლებოდა დაალაგება. ანუ ვინ შეუშალა ხელი? ბავშვმა არ შეუშალა ხელი. მისმა აღქმამ შეუშალა ხელი, ბავშვის აღქმამ შეუშალა. წინასწარმა გაღიზიანებამ შეუშალა, ან თავიდანვე გაღიზიანება მოყვება და ბავშვები ამ გაღიზიანების მიზეზები არ არიან პირდაპირი გაგებით. არამედ ნუ პროვოცირებენ გარკვეულ თვალსაზრისით, მაგრამ რომ არ ქონოდა და გაღიზიანება, ვერც პროვოკატორი ვერაფერს ვერ უზამდა, ხო ამ შემთხვევაში. თვითონ მოწესრიგებას რაც შეეხება და ცხოვრებაში წესრიგის დამყარებას, ეს უფრო პიროვნული ნიშანთვისებაა, რაც აღიზრდება წესრიგის ნიმუშებით. რომ წარმოვიდგინოთ მშობლები, რომლებიც ბედნიერები არიან სახლის დალაგებით, უხარიათ, როცა წესრიგს ამყარებენ, პროცესი უხარიათ და არა შედეგი. ამას თუ უყურებს ბავშვი ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში, ცხადია, იგივე მოუნდება თვითონაც. აი ამ დედაში დედის შემთხვევაში, როცა სიმწრით ალაგებდა და თან ქოქოლას აყრიდა, ბავშვისთვისაც ცუდი რაღაცაა, ხო? ცუდ ემოციებს იწვევს დალაგება. მოდი ცუდი კარგი გადავდოთ გვერდზე და შევხედოთ მიზეზ-შედეგობრივ კავშირს. ახლა ყოველდღიურად მე როგორც ბავშვი თუ ვუყურებ უბედურ დედას, რომელიც ალაგებს, ცხადია, მიმყარდება ეს კავშირი, რომ დალაგება უბედურებაა და ჯობი არ დავალაგო და პირიქით აუნგრიო. და ბედნიერ დედას, რომელიც არეულობაში ცხოვრობს, არეულობა ბედნიერებაა. ისიც რა თქმა უნდა ამ ნიშანთვისებას მისცემს, რომ ანგრეული სახლი რომ იყოს, ეს არაფერი ცუდი არ არის და ბედნიერება ავანგრიოთ ერთად. ორივეს თამექნება კითხვა. ცოტა პროვოკაციული კითხვა და ეხლა ფიქრობდი დამესვა თუ არა ეს კითხვა. მე ვარ მუზეუმის დირექტორი და ხშირად მაქვს საშუალება ვნახო მოსული ბავშვები, სხვადასხვა ჯგუფები და მშობლები. ქართველ ბავშვებს დედამიწის ზურგზე არ ჯობია არავინ და მე მათ დამი განსაკუთრებული ტენდენციური დამოკიდებულება მაქვს. ყველაზე მეტად ქართველი ბავშვები მიყვარს, მაგრამ არის ერთი მაგრამ. როდესაც მოდიან უცხოური სკოლის წარმომადგენლები და ბავშვები ეროვნებით არიან უცხოელები, ეს არის საელჩოების თანამშრომელთა შვილები, სხვადასხვა ტურისტული ჯგუფის წარმომადგენლები და ასე შემდეგ, შეამჩნია ერთი რამ. ეს ბავშვები ესე მომეჩვენა, შეიძლება ვწდები. არიან ზედმეტად მოწესრიგებულები, შემოდიან თუ არა მუზეუმში, იწყებენ წაკითხვას თუ რა არის წარწერა და ასე შემდეგ. ქართველი ბავშვები რა თქმა უნდა ძალიან ინტერესიანები არიან, მაგრამ არ არიან მოძრავები და არა უფრო ქაოტურები არიან. მე რას ფიქრობ იცით, ხომ არა ვართ ჩვენ ზედმეტად ჰუმანისტები, ზედმეტად ჰუმანურ მეთოდებს ხო არ ვამბობთ კვიდრებთ ბავშვებთან ახლოს. გიორგი, ანუ იქნებ უფრო მეტად უწესოები, ვიდრე მათი მშობლები, იმიტომ რომ რასაც ხედავენ ბავშვები, როგორც წესი იმას იმეორებენ და ჩვენ თუ უფრო მეტ უწესობას ვაწყობთ მას. არა, და აქვე დავამატებ ერთ რამეს, რაც თქვენ თქვით,
როგორც კი ქართველი ბავშვი რჩება მშობლის გარეშე სამუშაო სივრცეში და ჩვენ ვცდილობთ ხოლმე მშობლები არ შემოშვათ, ბავშვები ხდებიან იდეალურები, აი თამამად შეიძლება ითქვას. როგორც კი მშობელი ერევა, აი ეს გააკეთე, ფოტოს გადაღების დროს შენ წინ წამოიწიე და ასე შემდეგ, ხდება ეს ქაოსური მოვლენა. ანუ ჩვენი ერთის მხრივ, ალბათ ყველაფერი მშობლის ბრალია, ხო ბავშვის ბრალი როგორ იქნება, მაგრამ ურთიერთ გამომრიცხავი რამ არის? ერთი, ზედმეტად ჰუმანისტები ხო არა ვართ, ან ზედმეტად მომთხოვნები ხო არა ვართ? რაღაც ოქროშუალედის პოვნა ხო არ არის საჭირო? ძალიან კარგი შეკითხვაა და კარგია რომ დასვით ეს შეკითხვა და არ დატოვეთ ესე მიღმა. ფიქრობდი, მარიკასიც მეშინია. არა, მარიკასი. შიში და კანკალი დასო. მარიკასი მეშინია, ხა პასუხს ავარჩევ აკურატულად. რამე ზედმეტობა რომ განსაზღვროთ რაღაცისა, უნდა ვიცოდეთ რასთან გვაქვს საქმე და რას ნიშნავს ეს. ჰუმანურობის ზედმეტობას რომ მივხვდეთ, ჯერ ჰუმანურობა უნდა გავიგოთ რა არის, შევთანხმდეთ უბრალოდ, ის კი არა გავაგებიოთ ერთმანეთს. შევთანხმდეთ რაც გულისხმობთ ამაში. შალვასთან ერთად ჩვენ თანხმდებით მის განსაზღვრებაზე. ის გვეუბნება ასეთნაირად შემოგთავაზე იმას და მოგვეწონა და ავიღეთ ეს როგორც ჰუმანური პედაგოგიკის საფუძველი. ჰუმანური ადამიანი უბრალოდ კეთილი, უბრალოდ გულისხმიერი, უბრალოდ მოსიყვარული არ არის. ჰუმანური მოდი დავარქვათ ადამიანს, რომელიც მოკვდავია, ცხადია, მაგრამ თავისთავში უკვდავებას ეძებს ყოველთვის. მოდი აი ეს განსაზღვრება იყოს ჰუმანურობისა ვთქვით. ანუ ადამიანის თავის სულთან კავშირს ეძებს, რაღაცა ზეციურთან კავშირის ძებნაშია, არ იცის იქ ზეციური რა არის, მაგრამ მაინც განაგრძობს ამ ძებნას. თუ ამ განსაზღვრებაზე შევთანხმდებით, ჰუმანურობის ზედმეტურობა ქრება საერთოდ. როგორ შეიძლება მე ზედმეტად ვეძებდე კავშირს რაღაცა ზეციურთან, ხო? ძებნა და ძებნა, რაც გამომდის, ის გამომდის. მეორე თემა არის ეს ჰუმანურობა როგორ ვლინდება გარშემო და ვლინდება თუ არა ისე, რომ სასარგებლო აღმზრდელობითია, კარგია, ბედნიერების მომტანია. საერთოდ ყველაფერი ურთიერთობაა. თავიდან ბოლომდე ურთიერთობებში ვართ და თუ ურთიერთობა ბედნიერია, ესე იგი იქ ვერაფერ ზედმეტურობაზე ვერ გვექნება ლაპარაკი. მეორე თემაა, რომ ცხადია, სახშიც წესრიგი უნდა იყოს და ესეც აღიზრდება. ჰუმანური მეთოდი აღზრდისა იქნება ის, რომელიც დავასახელე. მშობელი, რომელიც გახარებით, სიხარულით, სხვებზე ზრუნვით, აი ამ შინაგანი რწმენით, რომ ეს დალაგება უბრალოდ წესრიგის მოყვანა კი არ არის სახში, არამედ ქმარზე ზრუნვა, ქმარზე ზრუნვის გავლით, აი ჩემ მარადისობას ვეძებ კიდევაც სადღაცა, ეს აზრიც რაღაცნაირად თავში ტრიალებს. ამიტომ იატაკების დახეხვა, ერთ დედასთან მქონდა ესეთი საუბარი, რომ შაბათს გამოვედი სახლიდანო და ის ოთახიდან და იატაკებს ხეხავ ყოველ შაბათსო და ის ჩემი შვილი 14 წლის გოგოც გამოვიდა ამ დროს და უთხარი, ერთხელ მაინც დამეხმარე იატაკი ების დალაგებაში, მაგრამ ხარ მე ჩემი გეგმები მაქვს, შაბათია დაქალებს უხდებიო. ეს აღუშფოთ და ის აღუშფოთ და იჩხუბეს ერთმანეთში. კაი ხანი ვისაუბრეთ ამ დედასთან და მივედით ამ შედეგამდე, რომ ვკითხე, რომ შენ რისთვის ხეხავ საერთოდ იატაკებს, რა გინდა? თურმე უბრალოდ ჩვევაში აქვს ეს რა და ბევრი ფიქრის მერე თქვა, რომ აბა ქმარი რო შემოვა, ხო უნდა მოეწონოს რაღაცნაირათო. თუ ქმარზე ზრუნვა, იატაკების ხეხვა და ეგ გვაქვს ცნობიერებაში, მაშინ ბავშვს, თინეიჯს ჯერს კი არ შევთავაზებთ უბრალოდ იატაკების დახეხვას. მოდი მამაზე ზრუნვის რამე ფორმა მოვიფიქროთ ჩვენ რა და დაქალებში არ შეუშალოთ ხელი ამას, სხვა დრო მოვნახოთ რაღაცა, რომ მამაზე ვიზრუნოთ. იქნება ეს იატაკების ხეხვით თუ ვახშმის გამზადებით თუ მამისთვის საჩუქარის ყიდვის მოტანით, რაღა მნიშვნელობა აქვს? ზრუნვა უფრო მთავარი ხომ არ არის ვიდრე, ხო არის ვიდრე იატაკები დახეხილია რა? კი, მაგრამ ლოგინის დალაგებაც აუცილებელია და რომ მიირთმევს თავისი ჭიქაც უნდა გარეცხოს და ეს უნდა იცოდეს. ახლა პირდაპირ გეტყვით რა, დღემდე მიკვირს რა საჭიროა ლოგინის დალაგება, როცა ამე უნდა ისე ვაკეთებ ბატონო, აი ამ ფოტოში შეხარია რა თემაზე შეტა. ფილოსოფია რა მოხსნაური რაღაც მოვისმინე, ახლა თან სამი ძალიან პატრიზაცემი ადამიანისგან. აი რამდენიმე საჩხი უნდა იშალოს იგივე. აი მარიკა, უფრო მეცაც გეტყვი რა, ეს მართლა რაღაცა ჩვევები არ, მიუხედავად დილის ეგზე რო გამოდივარ, ბუნებრივია დილის ეგზე რო გამოდივარ სახლიდან, ბუნებრივია ლოგინს ვერ ვალაგებ, იმ პრობლემში ძინავს ადამიანს, მაგრამ სახლში რომ მივდივარ საღამოს 9 საათზე 11 ზე წვევი, არ არსებობს ისე დავწვა, რომ ეს ლოგინი არ ავალო. ერთი არის ჩვენ სამის შეხედულება ლოგინთან, მაგრამ შენ თუ გთხოვ, თუ შეიძლება რა ეს ლოგინები
მოდი დაალაგეთ. მართალია თქვენ არ ხედავთ ამას. არა, მე თქვენ ხარ ეს არ არის. მე და მარი ჩვენ ორივე თუ გთხო და ამას ვაკეთებთ ხო, ისიც სიხარულით ვაკეთებთ და რა ძალდატანებით, აი აქ გამოვლინდა რომ თურმე ჩვენ გვაქვს ჰუმანური ურთიერთობები დამყარებული ერთმანეთს. ანუ ჩვენ გვინდა რომ უცა გავახაროთ? ამ შემთხვევაში რა თქმა უნდა, ლოგინი უნდა დაალაგდეს. რა თქმა უნდა, ან ზრუნვით თუ არის ეს დაალაგება. ჩვენ თავი თუ ლოგინია, მაშინ ჩვენ ავცდით ურთიერთობებს რა და ჩვენ დავამყარეთ ურთიერთობა დაალაგებულ ლოგინთან და გავაფუჭეთ ურთიერთობა ნუცასთან. მოდი ეს ურთიერთობა გქონდეს კარგი და თუ დაძმავართ კიდევ და ეს დედა ჩვენ და გვიყვარს და გთხოვს, შემთხვევაში რა დავალაგოთ დედის გულს რომ გავახარებას გაწე უფრო საინტერესო იქნება. მე რა მგონია იცით? ჩვევა, კი ბატონო, ყველაფერი ჩვევა და ღვთისმიერ დადგენილი წესები ეს არ არის, მაგრამ მე მგონია რომ ბავშვი როდესაც ლოგინს ალაგებს, შემდეგ თავის ტანსაცმელს სწორად გადაკიდებს, ჩანთას ალაგებს, ის წესრიგიანი ადამიანი ხდება. წესრიგს სწავლობს. მაგრამ ყველას თავის წესრიგი არ გამოდის. არა, ყველას თავის წესრიგი არ გამოდის, კაცო, კონსტიტუციამ დაგვიწერა რა არის საერთო წესრიგი. ანუ შინაგანი კონსტიტუცია მგონია რომ ბავშვს უნდა ჰქონდეს. თუ ვწდები? არა, პირიქით, ეგ არის სიბრძნე. ეგ არის ზუსტად ის სიბრძნე, რომელიც მუზეუმში გამოჩენ ადგილას უნდა იყოს. ოღონდ მართლა, გარეგანი წესრიგი გამოვლინება შინაგანი წესრიგისა, როცა ეს წესრიგი ძალდატანებითი კი არ არის, არამედ ჩემინებით არის გაკეთებული და მიხარია. ხოლო თუ გარეგნულად არეულობა არის და არ მინდა ეს მოვაწესრიგო, ცხადია ეს უფრო შინაგანი უწესრიგობის გამოვლინება არის. თავარი შინაგანი წესრიგი. მაგრამ ჩემი მარიკა ძალიან წესრიგიანია შინაგანათაც და გარეგანათაც, მაგრამ ლოგინის დაალაგება სულ არ მიაჩნია. მეც ასე ვარ სიმართლეობით. ხო, მეც მგონია ჩემი თავი შინაგანად წესრიგიანი და მაგრამ ლოგინის ალაგების არს ვერ ვხედავდა. ახლა სუმარტო რომ ვცხოვრობდე, ხო, სუმარტო რომ ვცხოვრობდე, ცხადია შეიძლება ბოლომდე არ წავალაგო, მაგრამ როცა ვიცი რომ თამრიკოა გვერდზე, იმას ესიამოვნება, იმას მოეწონება, ავიღებ და დავალაგებ და ეს ძალდატანებითი კი აღარ იქნება, ეს იქნება შინაგანი ზეწესრიგი. შინაგანი ზეწესრიგი არის ურთიერთობების მოწესრიგების. კი, წესრიგი ეგ არის. აი აქამდე მე და შინაგანი წესრიგზე მხოლოდ ზრდასრულ ასაკში ხო არ უნდა ვიზრუნოთ, ან 10 წლის რომ არის ბავშვი. აი მოდით, აი რა ასაკიდან შეიძლება ბავშვს ამ სხვადასხვა სახის წესრიგზე დაველაპარაკოთ, რომ გამოუმუშავდეს, თუნდაც ის უთხრათ, რომ ზრუნვა არის კარგი და ზრუნვით გააკეთოს ესა თუ ის საქმე და ალაგოს თავისი სათამაშოები და ასე. რა ასაკიდან შეიძლება, რა ფორმით? ალბათ ვუთხრათ ის მაგიურად, ვუთხრათ ჩავანაცვლებდი ვაჩვენოთ. რა ასაკიდან შეიძლება ვაჩვენოთ ერთმანეთზე ზრუნვა? სანამ დაიბადება აი ამ ასაკიდან. უფრო მეც ვიტყვი, სანამ ჩაისახება, მოდი აი ამ ასაკიდან ვაჩვენოთ ერთმანეთზე ზრუნვა. რო დაიბადება, გავაორმაგოთ ეს ერთმანეთზე ზრუნვა და ვიყოთ სულ ამ ჩვენებაში. მაგრამ როგორც შინაგანი წესრიგის გამოვლინება, გარეგანი წესრიგი, ასე შინაგანად ზრუნვა თუ არ მაგ, 100 წელი არ ვიზრუნებ ნუცაზე, რომ თქვა დაალაგეო. მეტყვი, ახლა მეტი საქმე არ ამბობ. ბავშვის ჩართვა ალბათ სხვადასხვა ასაკში, აი ამ დაალაგებაში თუნდაც იმ მოწესრიგებულობაში რამდენად არის ხიარულ აქტივობად რო ვაქციოთ, თუ არის ეფექტი. ამ ფრაგმენტს რომ ვუყურებდი, წარმოვიდგინე, აბა რა იქნებოდა ახლა იდეალური. რა თქმა უნდა იდეალური იქნებოდა თუ დედა დაანახებდა თავის შვილებს, არს თუ რატომ რეცხავს ჭურჭელს, არს თუ რატო ალაგებს, არს თუ რატო თუნდაც ყავას სვავს და ამაში მათ დახმარებას თხოვდა, ამ ამბავში მათ შემოიამხანაგებდა. აი ამ ასაკის ბავშვები ბიჭებიც რომ იყვნენ, თუ ხედავენ არს რო ჭურჭლის გარეცხვაში ეს არის რაღაცა მამაზე ზრუნვა, დედაზე ზრუნვა, დათვე ზრუნვა გამჯდარი აქვთ, სიხარულით მოვლენ და დადგებიან გვერდში. ა რატო არ შეიძლება აქ დავიხმაროთ ეს ბიჭები? რატო არ შეიძლება მათ მივცეთ რაღაცა დიდური დავალება, სერიოზული დავალება სახლის მასშტაბით, ხო, სანამ დედა რეცხავს, აი რაღაცა დავალება შეასრულო. ეს ყველაფერი გაკეთებადია. მოტივაცია უპრობლემოდ უმაღლდებათ ბავშვებს, თუ მათ ფსიქოლოგიურ სიმებს უგრძნობთ. აი ხო, აი ადეკვატური დავალებებიც უნდა მივცეთ. მხოლოდ იმას რა ეუბნები ბავშვს, რომ წაიკითხე, ის რაღაცა პერიოდი კითხულობს რამდენიმე წუთი, 10, 20, მეტი ხო არა. მერე უკვე იწყებს აქტივობას. მოიცა, აი აქვე შენ დაგისვამ კითხვას, იმიტომ რომ ჩემთვის ძალიან საპატრიცემო სტუმარი. ხარ არის, რომელიც არის უდიდესი მეცნიერი, ამბობს ეს ძალიან საინტერესო რამე. სტადიონზე რომ შევიყვანოთ 100 გორილა, ეს 100 გორილა დაამტრევს სტადიონს, იმიტომ რომ მათთვის არ არის დამახასიათებელი წესრიგი. სტადიონზე რომ შევიყვანოთ 80000 ადამიანი, ეს 80000 ადამიანი არაფერს არ უსამ სტადიონს, იმიტომ რომ მათ აქვს საკუთარი წესრიგი და მართვის
წესების მართვის უფლება. თუ თუ ეს ადამიანი სტადიონზე და აბა ტყეში შეიყვანე ცხოველები და ტყეში შეიყვანე ადამიანები, რომლებიც დაანაბიანებენ. ანუ რა სხვა მოიცი წესრიგი, წესრიგი არის აუცილებელი. აი ამ წესრიგს ვერ ავწდებით, იმიტომ რომ ჩვენ ამ ევოლუციის სათავეში ვდგევართ, იმიტომ რომ ჩვენ ვართ მოწესრიგებული არსებები. ხო ვერ გამოვრიცხავთ ამ წესრიგს? ვერა, არ არის. ერთი აზრი მინდა ვთქვა ამაზე. ხარ არის ძალიან დიდ პატივცემ, დიდი ინტერესით მაქვს ორჯერ გადაკითხული მისი ეს მთავარი ნაწარმოები და ეგ ძალიან კარგი შედარება მოიტანა. გორილას და ადამიანს შორის არის გონიერების უფსკრული, ვაღიაროთ ეს. ეს გონიერების უფსკრული თავისით არ გამოვლინდება, გონიერებას განვითარება ჭირდება. და სხვანაირადაც შეიძლება დავსვათ შეკითხვა. აბა უგონო 4500 ადამიანი შევიყვანო სტადიონზე და ანგრევს კი არა 10 უგონო აფეთქებს, მეთქმა დაიფაროს ეგ, ხო? ამიტომ გონიერება აღიზრდება. აი მანდ ვარ ჩვენ ჰუმანური მიდგომით. აუგზარდოთ გონიერება, რას ნიშნავს ახლა გონიერება? ურთიერთობის პრიორიტეტის აღიარება, ერთმანეთზე ზრუნვის აღიარება, პრიორიტეტი იმისი, რომ სხვა, მოდი გაუკეთე სხვას ის, რაც გინდა რომ შენ გაგიკეთონ და თუ მინდა რომ ნუცა მერე მეც დამიჯეროს, ხო, რომ თხოვს კიდე ჩავაციდი ვაკიმაც საწოლს, ხო? ხო, აი ეგ არის, ეს გონიერება აღიზრდება ნიმუშებით და არა ჭკვის სწავლით. აი სულ ამას ვაუბრეთ, რასაც ხედავ ნახო, ჩემი შვილი ძალიან პატარაა, მაგრამ მართლა რაც ფეხზე სიარული დაიწყო წინა ხევრიდან, წლის და სამი თვის იყო, რომ შემოდიხარ ჩემთან შემოსასვლელში, გიონება რომ ხელი, ანუ განიშნება ვერ საუბრობთ მაშინ და შეყავდი აბაზანში რომ ხელი დაგებანა და გამოუმუშავდა და ახლა არ მისწავლებია, ვაკეთებდით. უბრალოდ სახში ვაკეთებდით ფერზავიხდით კონკრეტულ ადგილზე და ხო, აი რაღაცა ერთი პერიოდი მახსოვს, რომ მანქანას მიყოლებით ალაგებდა ხოლმე მწკრივში და ნუ მე შევშვეთი და მაშინ დავიწყენე როლოგებს და ფსიქოლოგებს ჩართვა და გაირკვა რომ ამას ხედავდა, იმიტომ რომ მე ღამე ასე ვტოვებდი. იმიტომ რომ ურევდა მე თვითონაც უნდებოდა რა, რასაც უყურებს იმას იმენა. რომ ბავშმა დაალაგოს და იყოს მოწესრიგებული, შე თვითონაც უნდა გააკეთოს. თუმცა არ არის უნდა იყოს ერთ-ერთი სასიამოვნო აქტივობა, იმიტომ რომ აი თავდაყირა სახლის დაყენება, ეს არის გართობის ფორმა. აი ძალიან და ამ რეკონსტრუქციას ვაკეთებ ანთებული თვალებით მეყურებნე. მაგრამ აი აქ ბატონო ბატა, მე მინდა მთავარი ამბავი ვთქვა, რომ ხშირად მშობლები ემოციებს ვერ იკავებენ, როცა არის არეული სახლი და ის რეკონსტრუქცია, რაც ვნახეთ, არის ჩვენი რეალობიდან მოტანილი. და ყვირიან, რატომ ვნებს ყვირილი ბავშვს და რა, მოდი ჯერ ამაზე ვილაპარაკოთ და შემდეგ. ესეთი ექსპერიმენტი იყო, რომ ბავშვს, რომელსაც სულაც არ ეშინოდა თეთრი ლამაზი თაგუნიასი, რომელიც შემოდიოდა ოთახში, რამდენჯერაც ეს თეთრი ლამაზი თაგუნია შემოვიდა და ჩაურთეს საშიში ხმა, რა, ბუმ ბუმ შემოვიდა და ბუმ ჩავ. ხმა რო აღარ ჩაურთეს, ამას უკვე ეშინოდა იმ თეთრი თაგვის კი არა მარტო, სითეთრის შიში დაეწყო საერთოდ, რა. ნუ ხმამ განაპირობა. ხო, რა თქმა უნდა, საშიშმა ხმამ განაპირობა და ამ კავშირმა, როგორც პავლოვის ძაღლს რასაც უკეთებენ, დაახლოებით იგივე გაუკეთეს. ამიტომ თუ ეს კავშირები უკვე დამყარებული არის ჩვენ თავში, როცა უკვე გაზრდილები ვართ, რა, და ჩვენი არსების ნაწილი არის, რაღაცა ძალიან უნდა ვიხმაროთ, რომ აქედან ამოვიდეთ, დავახციოთ თავი, ყოველდღიური ვარჯიშები, ბევრ რაღაცნაირ ვარჯიშებს ვიგონებთ ჩვენც. ოღონდ უნდა მოუნდეს ადამიანს თამრიკო აგერ უკვე მე რამდენი წელია თავის თავზე ვარჯიშობს, დღიურების შექმნა ერთი ცალიც აგერ არის, ხო? ის რა ქვია, ეს თავის თავზე ვარჯიშის დღიურები. ზრუნვის თვე, როგორი თემატურია დღევანდელ ამბავს. ხო, აი ზუსტად, ხო და აი ეს ვარჯიშები უნდა მოგვინდეს რა, უნდა მოგვინდეს და თუ მაინც და მაინც ეს გაღიზიანებულობა გვაქვს, ცხადია ყველაფერს ეშველება, ოღონდ მონდომების შემთხვევაში და ყოველდღიური ვარჯიშის შემთხვევაში. და ერთი მთავარი კიდევ ასე მინდა ვთქვა, რომ იწვევს სხვადასხვა სახის ფიზიკურ ტკივილებსო ყვირილიო და შედეგიც არ აქვს, ანუ ის შედეგი ჩვენ რო გვინდა რომ გამოიღოს, რომ ბავში მოვაწესრიგოთ, ხო, არ აქვს დიდად და თქვენეთან ხმებით ამბავს, არ ჭრის ყვირილი ჩხუბი? ახლა ზოგიერთ შემთხვევაში როგორ არ ჭრის რა, ერთი კარგად რო დაუცაცხანებ, წავა და დაალაგებს, მაგრამ დღესვე ეხლავე დაალაგებს, მაგრამ ხო დაცაცხანებაც ისწავლა ამ წუთში, ხო ყვირილიც აღუზარდეთ მასში, არა, ხო უხეშობაც აღიზარდა მასში. ახლა ჩვენს მიმართ, როგორ მშობლების მიმართ, ეს შეკითხვა
ისმის. Რა გვინდა რომ აღზარდოთ, ხო? Თუ გვინდა რომ ნებისმიერი საშუალებით მივახციოთ, რომ დალაგებული სახლი იყოს და არ გვადარდებს თუ რა აღზარდეთ ამაში, მაშინ უყურებთ და უწივლოთ. Მაგრამ არა, ცოტა ხმაში ფოლადის გარევაც უნდა იცოდეს ჩემმა შვილმა. აუცილებლად რომ უნდა იცოდეს, იმიტომ რომ ცხოვრება დაჩაგრავს წინააღმდეგ შემთხვევაში, სულ სუთიკა არ შეგხვდება, სულ მარიკა არ შეგხვდება და სულ თქვენ არ შეგხვდებით. ანუ იქნებია ვიღაცები, ვისაც ფოლადი ჭირდება ხმაში. ფოლადის გარევაც არის ჰუმანურ მიდგომაში. ეს არნიშნავს, რომ სულ ეს არის, რა ქვია, რაღაც სასიამოვნო მატერიები და სულ რაღაცა სიამოვნებები. ფოლადის გარევაც საჭიროა. ოღონდ ამ ფოლადს თუ მიყვება სიყვარულის განცდა. მამას და შვილს შორის. აი ეს არის საუკეთესო ფოლადი. მაშინ ეს აღიქმება. აი ამ სიყვარულის ფონზე სიმკაცრით ნათქვამი სიტყვა სიმკაცრეთ აღარ აღიქმება. ამას ქვია დარიგება უკვე. აი ეს დამრიგებლები თუ ვართ, მოსიყვარულე დამრიგებლები თუ ვართ, რა თქმა უნდა ჩვენ ხელში შინაგანი წესრიგიც აღიზრდება და საუკეთესო გონიერებაც, რომელიც სტადიონს არ დაანგრევს. ესე იგი ჩვენ შეგვიძლია ზოგჯერ მკაცრებით ვიყოთ, ოღონდ თავარია ვიყოთ ვაკეთოთ სიყვარულით და ზრუნვით. ეს საქმე პატამონაშვილი იყო ჩვენი სტუმარი, ყოველთვის ძალიან სასიამოვნოა. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ გესტუმრეთ. მე მომავალ ხუთშაბათამდე გემში დავა. ჩვენი წესრიგი რეკლამას ითხოვს ახლა. ასე წერია განრიგში, ასე რომ რეკლამა და სულ მალე დაგიბრუნდებით დროებით.